ხანძიხის რაიონულმა სასამართლო მადიგენის ყოფილ გამგებელსა და მის ორ თანამშრომელს გამამტყუნებელი განაჩენი გამოუტანა. დააკისრა ჯარიმა 3000 ლარი და ერთი წლით ჩამოართვა საჯარო სამსახურში დანიშნვის უფლება. ყოფილი ბრალდებულები განაჩენს უსამართლოს უწოდებენ. რა თქმა უნდა, არ ვცნობ, ჩვენ გაკეთებული აქვს კანონის შესაბამისად, როგორც კანონი ითხოვდა. ჩვენ ამას აუცილებლად გავასაჩირებთ. ყოველთვის ეს ძალიან ძვირი პრეცედენტია კიდევ ერთი, რომ ნელ-ნელა საქართველოში საერთოდ მაგსაჯულება ასამარებენ, სამარდება და ადგილის ახალციხეშიც ეს ფაქტიც აგერ კიდევ ერთხელ მოხდა. ამ გადაწყვეტილებას ნამდვილად არ ველოდი, რაღაც ვიმედოვნებდი, რომ ამ პირობებშიც კი სასამართლო მიიღებდა ობიექტურ გადაწყვეტილებას, მაგრამ სამწუხაროდ შეუცდა. მნიშვნელობა არ აქვს აჯელის ოდენობას და სახეს თავარია გამოთქონებელი განაჩენი და არ უნდა ყოფილიყო ეს თავარი არის ეს თორე. შეიძლება პირობითად 1 ლარი ქონდა შეფარდებული აჯელის სახით. სიმონ პარუნაშვილის ადვოკატი გიორგი გელხაური აცხადებს, რომ ასეთ განაჩენს ელოდნენ. მოლოდინი იმის, რომ უნდა გამგზავრიყო დღეს აბსოლუტურად გამომართლებელი განაჩენი და ბატონი პარუნაშვილი უნდა ცნობილი ყოფილიყო უდანაშაულოდ ორივე ეპიზოდის წარდგენილ ბრალდებაზე. ეს ასეც მოხდა. იგი უდანაშაულოდ ცნეს წარდგენილ ბრალდებაზე და ბრალდება მოგეხსენებათ იყო, ეს არის სამსახურებრივი უფლებების ბოროტად გამოყენება. თუმცა სასამართლომ თავის ინიციატივით ერთ-ერთ ეპიზოდზე შეცვალა კვალიფიკაცია, რომელიც არის 342 მუხლი, რაც ნიშნავს სამსახურებრივ მიღწევებას. მოსამართლის მიკარწოებულობაზე საუბრობს ადიგენის მაჟორიტარი დეპუტატი ზურაბ ჩილინგარაშვილიც. მთელი სასამართლოს მიმდინარეობის განმავლობაში გივი ლონდარიძე ირონიულად დასწინოდა პროკურორს. ეს რეები მოგაკო, ეს რა არისო? აი ეს ზემოდან უყურიო და ბატონო პროკურორო, დაინახა რომ პროკურორი არ მოდიოდა და 18 იანვრიდან 5 თუ 20 აპრილამდე საერთოდ არ გამოვიდა პროკურატურა და მე პროკურორი სასამართლოზე რო წაიკითხა საბოლოო სიტყვა. მე გული მიგზნობდა რომ ამით გივი ლონდარიძეს აშანტაჟებდნენ თავისი შვილით, მე ესე მგონია, რომ ან თავის შვილს გამოუშვებდნენ სამსახურიდან, ან არა და ეს გადაწყვეტილება უნდა. მე მგონი სადღაც უშიროების სამსახურში თუ სადღაც, ზუსტად არ ვეცი, მაგრამ სახელმწიფო სამსახურში მუშა. სამი ყოფილი ბრალდებულიდან ორი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში საარჩევნო სუბიექტია. სიმონ პარუნაშვილი გამგებლობისთვის იბრძვის, რატი ტატალაშვილი კი საარჩევნო სიის ერთ-ერთი წევრია. ყოფილი ბრალდებულები აცხადებენ, რომ განაჩენს გაასაჩივრებენ. სტრასბურგში წასვლა, მე ამას გამომართლება განაჩენს გამოვიდა. გამოვატანე. იმიტომ რომ მე მჯერას რომ სიმონ პარუნაშვილი არის უდანაშაულო.